დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. და პირველი კითხვა, რა თქმა უნდა, ეხება მინისტრთა ახალ კაბინეტს. დღეს კომიტეტებშიც აქტიურად მიმდინარეობს მათი მინისტრობის კანდიდატების მოსმენები. რას გვეტყოდით აი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და როგორი არის თქვენი შეფასება აი ამ ახალ შემადგენლობაზე? ბოლოს და ბოლოს ვიხილეთ ჩვენ ის ერთიანი გუნდი, რომელიც წარადგინა ქართულმა ოცნებამ თავის კოლეგებთან ერთად პარლამენტის წინაშე და მაქვს გონივრული ეჭვი, რომ დღეს ყველა მათგანს პარლამენტი მხარს დაუჭერს შესაბამის თანამდებობებზე დასანიშნად. ამის იგი იმედს მაძლევს, თუნდაც პირველი სხდომა ჩვენი პარლამენტის, სადაც მშვიდ ატმოსფეროში შედგა კენჭისყრა და იგი იმდენად შვიდობიანი გახლდათ, რომ ყველაზე პოპულარული პარლამენტარებისთვის აღმოჩნდა ბატონი გია ბარამიძე, რომელმაც 92 ხმა მიიღო ვიცე-სპიკერის თანამდებობაზე დასანიშნად, ანუ ის გახლდათ იმ დღის რეკორდსმენი. ამდენი ხმა არც ერთ უმრავლესობის კანდიდატს სხვადასხვა თანამდებობაზე არ მიუღია. ნახოთ, დღეს შესაძლოა გაჩნდნენ სურველნი უმცირესობაშიც, რომ მიიღონ მონაწილეობა კენჭისყრაში, რათა რამოდენიმე იგი უარყოფითი ხმა მაინც დაუფიქსირდეს მათთვის ზოგიერთ მიუღებელ კანდიდატს, მაგრამ არ მგონია რაიმე სერიოზული დებატების მოწმენი გავხდეთ. ფიქრობ, უპრიანია, რაც შეიძლება მალე დაიწყოს ქმედება ამ გუნდმა და თავიანთი შესაძლებლობებიც უფრო კაფიოდ დაგვანახონ და ჩვენ არ შევცდებით თუ ვიტყვი, რომ მზად ვიქნებით იმ სისუსტეების აღსაწერადაც, რომელიც ნებისმიერ მოკვდავს თან ახლავს, მაგრამ ჯერჯერობით მხოლოდ პოზიტივზეა საუბარი. ასე რომ, ნათქვამია, აღდგომა და ხვალეო, ხვალინდელი დღე იქნება უკვე პირველი სამუშაო დღე ლევანდელი კანდიდატების მინისტრობაზე და აი მაშინ დაიწყება საკმაოდ აქტიური პერიოდი, ისედაც ზეაქტიური ქართული მედიისთვის და არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის. ფიქრობ, შემადგენლობა, რომელიც დღეს არის შეთავაზებული პარლამენტისთვის, ძირითადად გაართავს, რასაკვირველია, თავს საკუთარ ვალდებულებებს და იმდენად უკვე აქტუალური აღარ არის ვინაობა ახალი მთავრობის წევრების, როგორც ინტერესი მათი საკადრო გემოვნების მიმართ. ანუ ვის დაასახელებენ საკუთარ მოადგილეებად და ამ შემთხვევაში ალბათ ანალიზის საფუძველი უფრო მეტი იქნება. ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატმა გიორგი კვირიკაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ლაზიკას მშენებლობა შესაძლოა მთლიანად არც გაჩერდეს და ინფრასტრუქტურული კუთხით იყოს თქვათ ყურადღება გადატანილი ლაზიკაზე. რა შეფასებას გაუკეთებთ, რომ აქამდე ამბობდნენ, რომ ლაზიკას მშენებლობა აბსოლუტურად უადგილოა ამ პერიოდში და საერთოდ არც განიხილება? რასაკვირველია პრიორიტეტებს შორის, რასაკვირველია ეკონომიკური საქმიანობის პრიორიტეტებს შორის ლაზიკა ძნელად წარმოიდგინება. ახლა ხელის ჩაქნევა თავისუფალ ტერიტორიაზე, სადაც შეიძლება რამე გაშენდეს, არ იქნებოდა მართებული, ყოფილიყო პირველი ნაბიჯი ნებისმიერი ახალი მინისტრის. ამას ჩვენ გვიკარნახებს სახელმწიფო ბიუჯეტი და მისი უნარი იყოს გამოყენებული არა მხოლოდ სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემების გადასაწყვეტად, არამედ გარკვეული მართლაც ოცნებების ფრთებს შესასხმელად. რამდენად რეალურია ოცნება ლაზიკაზე, ამას მომავალი გვაჩვენებს, მაგრამ ის რომ ამჟამად ყოველ დილას საქართველოს მოსახლეობა იღვიძებდეს ლაზიკაზე
ოცნებით და მისი ნატვრით ნამდვილად არაბუნებრივია და ცხადია უარის თქმა ადვილია, მაგრამ საჭიროა პერსპექტივაზეც აქედანვე ფიქრი, ამიტომ შესაძლებელია არც იყოს გამორიცხული როგორც იდეა ასეთი მშენებლობა, მაგრამ ის ვერ მოხვდება ჩემის აზრით პრიორიტეტთა შორის არსებული ხელისუფლების პირველი 4 წლის განმავლობაში. ბატონო სასო, უკვე ცნობილია, რომ კულტურის ministrობის კანდიდატს გურამ ოდიშარიას თავაზობენ სამოქალაქო საზოგადოების გარკვეული ნაწილის თავაზობს მოადგილეებს. რამდენიმე გამოიკვეთა უკვე. თქვენი შეფასებით, რამდენად ჯანსაღია ეს პროცესი, რომ სამოქალაქო საზოგადოება ministrობის კანდიდატებს თავაზობენ თავიანთ მოადგილეებად თავიანთ კანდიდატურებს? იცით, აქტიურობა ძნელი იგი ახსაგზნებია ზოგადად სამოქალაქო სექტორში. მაგრამ თუ ის აეგზნო, მერე არანაკლები სირთულეა მათი დამშვიდება. ეხლა მოწმენი ვართ, მე მგონი გარკვეული ინერციის, როცა მართლაც ჩვენმა დამსახურებულმა არასამთავრობო სექტორმა, რომელმაც შექმნა უზარმაზარი ფაქტობრივი მასალა იმ პროცესების აღსაწერად, რაც ჩვენს ქვეყანაში იგი მიმდინარეობდა უკანასკნელი წლების მანძილზე და მოიპოვეს მართლაც სოლიდური მხარდაჭერა მთლიანად საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ისევე როგორც საქართველოს მოსახლეობიდან, ფიქრობ, ეხლა ცოტა უნდა შეცვალონ საკუთარი აქტიობის მიმართულება და დაელოდონ ქმედებას. ეხლა ასე წინ სწრებად მოისურვოს ვინმე აკომპლექტოს სხვადასხვა სამინისტროს კადრები, შიშობ, რომ გამოიწვევს გარკვეულ ასოციაციას გამოთქმასთან, რომ არ ამკითხე მოამბე, მიტყიდე და მიაყიდე. აი ამას უნდა ავერიდოს არასამთავრობო სექტორი და მათ შორის მეც პირადად, როგორც ამ სექტორის წარმომადგენელი, რადგან ნამდვილად არ გამიბედავს და არ შემითავაზებია სახელმწიფო გუნდისთვის რომელიმე კანდიდატურა სამთავრობო ან საპარლამენტო სექტორისთვის. სულ სხვა არის დამოკიდებულება სახალხო დამცველის მიმართ. აი ეს თანამდებობა, მოვალეობა, რომელიც ქვეყანაში ომბუდსმენს აკისრია, გახლავთ სწორედ, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციების, მედიის, აქტივობის სივრცე და აქ სრულად ბუნებრივად მეჩვენება, რომ დაახლოებით 5 კანდიდატი ასეთი ორგანიზაციებისგან უკვე დასახელებულია და აი ამ წრეზე იფიქროს უკვე პარლამენტმა, ოღონდ ჩვენ გვაქვს მწარე გამოცდილებაც ასეთი ვითარება ხდებოდა ცესკოს თავმჯდომარეების დანიშვნისას, მაგრამ მაშინ მხოლოდ პრეზიდენტს ჰქონდა უფლება აერჩია წარმოდგენილი კანდიდატურებიდან ერთი. და ჩვენ ვიყავით მოწმენი, რომ როდესაც 20-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია ასახელებდა ერთ კანდიდატს, ხოლო ერთადერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი თაობა, რაღაც ახალი ალტერნატივა გონი ასე ერქვა, ის წარმოადგენდა ასევე ერთ კანდიდატურას, სწორედ აი ეს კანდიდატი წარმოდგენილი ერთი ორგანიზაციის მიერ იმარჯვებდა და იყო ყველაზე მოწონებული პრეზიდენტის მიერ, შედეგით შესაბამისი იყო. ამიტომ პარლამენტის წინაშე სხვა მრავალ სავალდებულო საკითხთა შორის არის ერთ-ერთი პირველი ლაკმუსის ქაღალდის სახით შეთავაზებული კანდიდატურები არასამთავრობო სექტორიდან. ზოგადად ვიმეორებ, საჯარო მოწოდებები, მედიით გავრცელებული მოსაზრებები, თუ არ დასრულდა რაიმე კანდიდატურების განხილვის ირგვლივ, ვფიქრობ, რომ ეს იქნება უთავბოლო და უშედეგო პროცესი, რაც მხოლოდ დააზიანებს სამოქალაქო სექტორის ერთიანობას. ბატონო სასო, მოგესალმებით. როდესაც მთავრობაში ასე ნებისმიერი მინისტრი ინიშნება,
ყოველთვის არის ხოლმე ერთის მხრივ შეფასება, რომ არ იცნობს სფეროს, ახალია და ასე შემდეგ. მთავრობის მხრიდან ყოველთვის ხდება ხოლმე, მას აქვს კარგი მენეჯერული თვისებები. ახლანდელ მთავრობაშიც არიან მინისტრები, ვინც სფეროს არ იცნობენ. როგორ შეაფასებდით მათ მენეჯერულ თვისებებს? ამ კუთხით თუ აკმაყოფილებენ ეს ადამიანები? კი ბატონო, შემიძლია გითხრათ, რომ ერთადერთი კანდიდატია ჩემთვის, ასე ვთქვათ, უცნობი, ეს გახლავთ ბატონი დარა ხველიძე, რომელსაც შესაძლოა თვითონაც არ უხარია უკვე, რომ ამ თანამდებობაზეა დასახელებული. ამდენი ბოდიშით და უკაცრავათი დაწყებული სახელმწიფო კარიერა არ იქნება მარტივი მისთვის, თუმცა ვერც მის ოპონენტების აღტკინებას გავიზიარებ, მით უმეტეს ქალბატონისა, რომელიც თურმე პასუხისმგებელია მედიის ეთიკურ ქცევაზე და ამაზე რეაგირებაზე, როდესაც კანდიდატი სახელმწიფო თანამდებობაზე საჯარო ბოდიშს იხდის და ხსნის, რა იყო წინაპირობა ასეთი იგი არც თუ ადეკვატური განცხადებების ამისი მხრიდან. ჩვენ რასაკვირველია უნდა ვითვალისწინებდეთ იმ რეალობას, რომელშიც ეს ადამიანი აღმოჩნდა და როდესაც 2 თვის განმავლობაში დღეში 4-ჯერ 5-ჯერ ერთი და იგივე პირი ხელს გიშლის იურთიერთო ამომრჩეველთან, დგება ამომრჩეველთა ჯგუფსა და მაჟორიტარობის კანდიდატს შორის და უთავბოლო ვითომ და შეკითხვების დასმით არის გართული, ამაზე ჩვენ არ მოგვისმენია მედია ეთიკის რაღაც ბზრუნველი ქალბატონისგან თუ რა შეფასება მიიღო თავად ასეთმა ჟურნალისტმა მისი მხრიდან. ასე თუ ისე დგება ჟამი, როცა ჩვენ რაღაც ნაბიჯი უნდა გადავდგათ და გადავლახოთ სურვილი იმისა, რომ მხოლოდ ჩვენ ნებაზე და ჩვენ გემოვნებაზე მოერგოს მთელი შემადგენლობა მთავრობის. მერწმუნეთ, არათუ მთავრობის, არამედ თბილისის დინამოს ნახევარდაცვა 4-5 კაცი, რომ მოისურვოს ფეხბურთის გულშემატკივრებმა ჩამოწერონ ქაღალდზე, დიდი ალბათობით 2 ხუთეული ერთმანეთს არ დაემთხვევა. ძალიან განსხვავებული გემოვნებისანი ვართ, ეს არ არის მხოლოდ ქართული ფენომენი, მაგრამ საკუთარ თავთან კონსენსუსის მიღწევის ხელოვნებაა ჩვენთან ცოტა დაბალი. შესაძლოა მაქვს რასაკვირველია გარკვეული კითხვები მომავალ მთავრობის წევრებთან, მაგრამ როდესაც ვახასიათებთ მთლიანად პროცესს, მოდით ამოსავალ წერტილად დავიზარებთ და შევიქმნათ ჩვენთვის საკუთარივე აზრი იმასთან შედარებით რა იყო და რა არის. როდესაც მეუბნებიან, რომ კახა კალაძე არ არის პროფესიონალი ენერგეტიკის სფეროში და იგი ამ დარგის გაწყობას ვერ შესძლებს, მე ამ ფრაზის პირველ ნაწილს ვიზიარებ, დიახ, ის არ არის პროფესიონალი, მაგრამ პროფესიონალი არ ყოფილა არც მისი წინამორბედი ვახტანგ ბალავაძე, რომელიც განსხვავებით კახა კალაძისგან არ არის საზოგადოებისთვის ცნობილი როგორც წარმატებული რომელიმე სივრცეში. კახა კალაძე ის ადამიანია, რომელიც საკუთარ თავს უმაღლეს და უმძიმეს მიზნებს უსახავდა და ახორციელებდა მიზნებს. ის არის წარმატებაზე ორიენტირებული პიროვნება და დარწმუნებული ვარ, არ დაუშვებს საკუთარი ავტორიტეტის შელახვას და თუ მას გაუჭირდა ამ თანამდებობაზე, იგი პირველი იქნება, რომელიც ამის თაობაზე განაცხადებს. თავი რო დავანებოთ სხვა თვისებებს წინამორბედის და დღევანდელი ენერგეტიკის მინისტრისა. რამდენიმე დღის წინ აღმოჩნდი ტელეეკრანთან, სადაც ტელეკომპანია კავკასიის ეთერში, ღია ეთერში საუბრობდა ხაშურის მაჟორიტარი ბატონი გელაშვილი
იხსენებდა იმ აუბედით ღამეს 1 ოქტომბრისა და ბრძანა რომ აი ჩაფხუტებიან სპეცრაზმს წინ უძღოდა სწორედ ენერგეტიკის მინისტრი, რომელიც საკუთარი ხელით იარაღის ტარით თავს უტეხავდა რამოდენიმე ამორჩეველს. აი ასეთი დამსახურებისთვის გახლავთ დღეს ვახტანგ ბალავაძე დანიშნული იმერეთის გუბერნატორად. ამის შემდეგ ნებისმიერი თანამდებობის პირის განცხადება იმის შესახებ, რომ მოდი ახლა ავირჩიოთ გუბერნატორები, არის უბრალოდ ცინიზმი და ასეთი განცხადების სერიოზულად აღქმა არ არის სავალდებულო. საუბრობდით მთავრობის წევრებზე. ესე იგი, ჩემთვის უცნობი გახლდათ ამხანაგი სერგიენკო, ჯანდაცვის მინისტრობის კანდიდატი და მე არ დამივალავს არც პრესისთვის, რომ ნამდვილად გული დამწყდა ამირან გამყრელიძის არ დანიშვნის გამო, რადგან იგი მეგულება ძალიან სერიოზულ პროფესიონალად, რომელიც იყო ახტაცებით ესე იგი მიღებული მთლიანად სამედიცინო საზოგადოების მიერ. მაგრამ მოვისმინერა ისევ ტელემედიის წყალობით სერგიენკოს მოსაზრებები ზოგადად ჯანდაცვის სისტემაზე, სამედიცინო სფეროზე, ურთიერთობებზე პაციენტსა და ავადმყოფს შორის, მათ შუამავალ სადაზღვევო კომპანიებზე. დავწმუნდი, რომ თურმე არ უნდა გამოთქვა აზრი თუ ინფორმაციას ბოლომდე არ ფლობ. ეს აღმოჩნდა ჩემთვის სრულიად მოულოდნელად, უპირველესად ერუდირებული, სტრატეგიული აზროვნების მქონე პროფესიონალი, რომლის მიმართ აი ამ გამოსვლების მოსმენის შემდეგ ჩემი ნდობა გასაკვირველია ნამდვილად მაღალია და ალბათ მისი საქმიანობის მიმართ ყურადღებაც მაღალი იქნება და რა თქმა შედეგი წარმოჩინდება ლამის თითოეული ოჯახისათვის. ამიტომ მის მიმართ ავანსი ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია. ხლა სხვა მხრივ რაიმე კითხვები თუ არსებობს, შემიძლია კონკრეტულად ვილაპარაკო ყველაზე, მაგრამ ვშიშობ, რომ ჩვენი შეხვედრა უფრო ხანგრძლივი იქნება ამ შემთხვევაში, ვიდრე საპარლამენტო სხდომა მათ დასამტკიცებლად. ბატონ სოსო, ბოლო პერიოდით ძალიან აქტიურად მიმდინარეობს საუბარი ყოფილი მინისტრების სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე და ძალიან ხშირად გვესმის ჩვენ ამაზე გამონათქვამები. რას გვეტყოდით თქვენ, რამდენად შესაძლებელია გასამართლდნენ ამ ხელისუფლების პირობებში მაღალი თანამდებობის პირები და როგორ შეიძლება რომ ეს განხორციელდეს? ასაკვირველია, ჩვენ ერთმანეთისგან უნდა გავმიჯნოთ რევანშიზმი და სამართლიანობა. რევანშიზმი პოლიტიკურ გარემოში მიუღებელია და ამის ესე იგი საფუძველი შეიძლება იყოს მხოლოდ აუტანელი ყოფა, რომელიც შესაძლოა რომელიმე რეჟიმმა მოუტანოს ქვეყანას. დიდი იმედი მაქვს, რომ რევანშიზმისთვის დრო არ დარჩება არც ჩვენ საზოგადოებას და არც ხელისუფლებას, რადგან უზარმაზარი სამუშაოა ჩასატარებელი სამართლიანობის აღდგენის კუთხით. გავყოთ ერთმანეთისაგან სპორტში რევანშიზმი, რომელიც შესაძლოა მოლოდინი იყოს ბევრი გულდაწყვეტილი გულშემატკივრისთვის, მაგრამ პოლიტიკის რევანშიზმი ცოტა უფრო ჩემის აზრით პოლიტიკური რევანშიზმი გარკვეული სიმწირის მაჩვენებელი შეიძლება იყოს რევანშისტების და გარკვეული უსუსურობაც რაიმე სერიოზული მიღწევების მისაღწევად და ამის გადაფარვა იყოს თითქოს რევანშის საფუძველი. მაგრამ სულ სხვა არის ბრძოლა სამართლიანობის აღდგენისთვის. ჩვენ მოწმენი ვართ უკვე აი 10-ოდე უკანასკნელი დღის განმავლობაში რა მოცულობის ბიზნეს ინტერესებზეა საუბარი და ეს ხომ ჯერ ზღვაში წვეთია, რაც გაჟღერდა
რა სახით და რა სცენარებით ხდებოდა კერძო საკუთრების ერთი მფლობელიდან მეორე მფლობელზე გადაფორმება, ეს ბოლომდე აუხსნელი დარჩა მსოფლიო ბანკისთვის, რომელიც ყველა თავის კვლევაში ამბობდა, რომ საქართველო არის ყველაზე მარტივი, ესე იგი doing business-ის კუთხით, ანუ აქ ბიზნესი ყველაზე მარტივი გასაკეთებელია. დაგჭირდა წლები, რომ დაგვერწმუნებინა ასეთი კვლევების ავტორები, რომ საქართველოსთვის სრულიად განსხვავებულია ბიზნესის დაწყება და ბიზნესის კეთება. რასაკვირველია, ბიზნესის დაწყება საქართველოში ბევრად ადვილია ვიდრე ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, რადგან პრაქტიკულად ექიმს არ ჭირდება დიპლომის წარდგენა, ისე შეუძლია ჩამოაყალიბოს რაიმე ფსიქიატრული მკურნალობის ფირმა. ეს მეორე უკიდურესობაა ცხადია, მაგრამ როცა ჩვენ მოწმენი ვხდებით ისეთი გარემოების, როდესაც ერთი და იგივე ბიზნესი 2-3 წლის განმავლობაში ორჯერ, სამჯერ სხვადასხვა პატრონის ხელში ხდება და სტატისტიკა კი რას თავაზობს. ერთი და იგივე ბიზნესი 3ჯერ დარეგისტრირდება და სოფლიო ბანკი ჩათვლის, რომ ეს არის წარმატებული ბიზნესი, არა კონკრეტულად ერთ-ერთი მათგანი, არამედ ისინი თვლიან რაოდენობას, რამდენი ბიზნეს სტრუქტურა ან ბიზნეს სუბიექტი დარეგისტრირდა წლის განმავლობაში. იმას აღარ უყურებენ შემთხვევით ის შარშანაც თუ არ არსებობდა და შარშანწინაც. ამიტომ იყო ეს ცდარი მიდგომები. როგორი იყო რეალურად დამოკიდებულება ქართული ბიზნესის მიერ, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ არც თუ შორეულ მომავალში, მაშინ, როდესაც დაიწყება სამართლიანი სასამართლოს ფუნქციონირება ქვეყანაში და შემთხვევითი არ იყო, რომ სწორედ სასამართლოს დეფორმაციით დაიწყო ყოფილმა ხელისუფლებამ ურთიერთობა საკუთარ საზოგადოებასთან და უპირველეს ყოვლისა ბიზნესმენებთან. მერე უკვე გარჩევასაც აღარ ჰქონდა ესე იგი ადგილი, ეს ბიზნესმენი ქართველია, მეზობელი ქვეყნიდან არის, საერთოდ შორეული სამეზობლოდან არის თუ ასე. და უკვე განურჩევლად ბიზნესმენთა წარმოშობისა ფული იყო ის ღირებულება, რომლის გულისთვისაც თურმე მხოლოდ შაშკინი არ მოღვაწეობდა ამ მთავრობაში და დანარჩენი ყველა ამით იყო დაინტერესებული, რომ ვიღაცის ბიზნესი ვიღაცისთვის გადაეფორმებუნა და თავად ყოფილიყო ამის ინტერესების მფლობელი. საუბარია იმ მინისტრებზე, ალბათ იგულისხმა ის მინისტრები, ვინც ანუ გახმაურებულ საქმეებში არიან, იგივე შაშკინი თუნდაც სასჯელ აღსრულების მინისტრი იყო, მისი რეფორმით დაიწყო, მან დაიწყო მოღვაწეობა, პირველი იყო. იგივე ახალაიებზეა საუბარი, იგივე მერაბიშვილზეა საუბარი. უნდა მოხდეს თუ არა ამ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი, უნდა დადგეს თუ არა, დაიწყოს თუ არა მათი შესწავლა. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩემის აზრით, ასეთი განვითარება მოვლენების არის გარდაუვალი. საქართველოს მოსახლეობა ახალ ხელისუფლებას ირჩევდა არა იმ ლამაზი თვალებისთვის, რომელიც მათ უთუოდ აქვთ, მოდით შევთანხმდეთ, არამედ იმ მოლოდინების გამო, რომელსაც იწვევდა სწორედ აი ამ პოლიტიკური გუნდის დამოკიდებულება ყოფილ რეალობასთან და ის პრინციპულობა, რომელთაც ისინი ამხელდნენ ამა თუ იმ უმგვანო მხარეს ჩვენი საზოგადოების ცხოვრებისა. ახლა თუ ეს ყველაფერი დავიწყებულ იქნა, მერწმუნეთ შეიძლება ახალი ხელისუფლება მომავალ არჩევნებამდე ვერ მივიდეს, ისე დაიმსახუროს საკუთარი მოსახლეობის სრულიად სამართლიანი აღშფოთება. ეს გარდუვალია, განურჩევლად იმისა, ვინ რომელ ქვეყანაში წავა, ვინ რა ეპისტოლარული ჟანრის შედევრს დატოვებს თავისი გაუჩინარების ახსასნელად. აბა არავინ არაფერი რო არ გამოიწიოს. ის ფაქტი, რომ ბატონი შაშკინი ყალბ ატესტატებს აძლევს მოსწავლეებს იმ ცოდნის დასტურად, რომელიც მისთვის არ მიუცია განათლების სისტემას და ამას იგი არ მალავს.
ეს არ გახლავთ ჩემი აღმოჩენა ცხადია, ამაზე საუბარი იყო. ან თუნდაც მისი უკანასკნელი ნაბიჯი. თავი დავანებოთ, სად რა იშოვნა, სად რა იყიდა მის პირად ქონებას წარმოდგენა არა მაქვს და არ არის ეს ჩემი ინტერესის საგანი, მაგრამ როდესაც სახელმწიფო სახსრებიდან ყიდულობ ბილეთს, იღებს სამივრინებო ხარჯებს, მიყავს მთელი ოჯახი და თურმე ეს ქვეყნიდან გაქცევის ხარჯებია და არა სამივრინებო ხარჯები, ეს რატომ უნდა ანაზღაუროს მის მიერ ნაწამები პატიმრების, მის მიერ უდიერად იგი მიგდებული მოსწავლეების ან მის მიერ ჯერ კიდევ საბედნიეროდ ვერ შეურაცხყოფილ ჯარისკაცების ჯიბიდან და მათი კუთვნილი ულუფადან. ამიტომ შაშკინი, რომელიც ანგელოზია იმ სისტემაში, რომელთან ერთადაც მას მოუწევს, პასუხი ნამდვილად იქნება ასეთი, როგორი ჭიდრო ურთიერთობაც არ უნდა ჰქონდეს მას მის მშობლიურ აირაისთან ან სხვა ამერიკულ ავტორიტეტულ ორგანიზაციებთან. ამავე დროს თვითონ ის ფაქტი, რომ ქვეყნიდან პრაქტიკულად არჩევნების დასრულებისთანავე გაუჩინარდა იუსტიციის მინისტრი, ჩვენი სისტემით პროკურორთა პროკურორი, ანუ ყველაზე მაღალი რანგის ადამიანი პროკურორების ნუსხაში. ამავე დროს, სხვათა შორის, არ დაგვავიწყდეს, რომ იგი არის უფრო სწორად უკვე იყო სახელმწიფო ანტიკორუფციული კომისიის თავმჯდომარე. და სწორედ ამიტომ იყო მუდმივი საუბარი იმაზე, რომ საქართველოში კორუფცია აღარ არის. აბა პროკურორს რო ევალება კორუფციის მოსპობა, თითქოს რამე სხვა არის მისი ამოცანა. აბა რა უნდა ექნა? უნდა ებრძოლა, მაგრამ ახლა კიდე კომისიის თავმჯდომარეს თვითონ რო დანიშნეს, ანუ ესე იგი საქათმის მცველად მელია რო დააყენეს, რასაკვირველია იყო საუბარი იმაზე, რომ კორუფცია აღარ არის. თუმცა იგივე მსოფლიო ბანკი გვიფიქსირებს, რომ საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური პროცესების 72% მოქცეულია ჩრდილოვანი ეკონომიკის რეჟიმში. ამ ციფრის საკითხვის შემდეგ ნეტავ რომელიმე ეკონომისტს თუ მოუტრიალდება ენა გარდა ბენდუქიძისა, რომელიც ნებისმიერი მიმართულებით ატრიალებს როგორც ჩანს ენას, რომ საქართველოში აღარ არის კორუფცია. და თურმე ელიტური კორუფცია ეს მავანთა, ესე იგი, გამძაფრებული ფანტაზიის შედეგია, თორემ ასეთი ცხადია არ არსებობს. სამწუხაროდ ასე არ არის, როდესაც გარბის თავარი მოქმედი პირი სწორედ ბიზნესის დატირების საკითხში, ბატონი ადეიშვილი, ქვეყნიდან და მას ხვებიც მიხვებიან, ეს უპირველეს ყოვლისა გახლავთ თვით ლუსტრაცია ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებისა, რომ დიახ ისინი დანაშაულის ჩამდენი პოლიტიკური ძალა იყო და არა თუ ვინმეს გადააბარა ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლება. უკაცრავად ეს კომპლიმენტი ჯერ კიდევ ჟღერს საზღვარგარეთიდან, მაგრამ ქართულ ენაში ბევრი გამოთქმაა, რომელიც უფრო ადეკვატურად აფასებს სიტუაციას. არავისთვის არაფერი არ გადაუბარებია. ამის შესანიშნავი მაგალითი იყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა გაუთავებელი ორთვიანი, სხვა სიტყვას ვერ პოულობ, ჯღავილი წინასაარჩევნო კამპანიის დროს. მათ შორის რატომღაც აქტივისტთა ოლიმპზე აღმოჩნდა დედაქალაქის მერი, რომელსაც არავინ ავალდებულებდა ყოველ შემთხვევაში მისი ამორჩევლებისგან, რომ მაინც პოლიტიკური პროპაგანდისტობა გაეწია, ნაცვლად იმისა, რომ ბიუჯეტი ცოტა დაეზოგა წინასაარჩევნო აგიტაციის პერიოდში. და დღეს უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რამდენი მილიონით და რამდენი მიმართულებით შემცირდა თბილისის ბიუჯეტი. სწორედ ასეთი წინ დაუხედავი ნაბიჯების გამო ლაი პოლიტიკოსების მხრიდან.
ამდენად ნუ დაველოდებით რაღაც ვამპირებივით შურისძიებას დავიცადოთ, როცა თავად ქვეყანა იქნება მზად სამართლიანი სასამართლოს პროცესების გასამართად და დარწმუნებული ვარ, რომ სიმართლე არასოდეს დაიმალება. ბატონო, ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, გადაეცა დაუბრუნდა უფრო სწორედ პატარკაციშვილის ოჯახს და როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს, აი ბოლო ხანს განვითარებული მოვლენების ფონზე და რაიმე კავშირებით არსებობს თუ არა? ნუ ძალიან ლოგიკურად ებმება ეს კითხვა წინა თემას, რომელზეც საუბრობდით. ტელეკომპანია იმედი იყო ჩემის აზრით პიკი თავხედობისა და უნამუსობის ჩვენი ხელისუფლებისა, როდესაც მათ მიიწაცეს აბსოლუტურად კაფიო მეპატრონის პირობებში ეს ტელეკომპანია. ჯერ ერთი 7 ნოემბერი 2007 წლისა გახდათ მთლიანად საქართველოს შეურაცხყოფის ისტორიული თარიღი. მე ესე იგი არ გამკვირვებია, რომ 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ აღარავის მიუწვევი ვარ საზოგადოებრივი ტელევიზიის რუსთავი 2-ის და იმედის ეთერში. სწორედ იმიტომ, რომ მოხერხდა მაშინ რუსთავი 2-ის ეთერში გამეკეთებინა პირდაპირ რეჟიმში კომენტარი იმაზე, რაც ხდებოდა 7 ნოემბერს და მათ შორის ტელეკომპანია იმედში. ეხლა ვინმე რომ თქვას საწყალი არველაძე ესტრადაში ჩავარდა, ამხელა წილი შეიძინა 40%-იანი თურმე იმედის და ეხლა უწევს მისი უკან დაბრუნება. ჯერ ერთი ამ ადამიანს არანაირი мотиваცია არ გაუჟღერებია, რატომ დგამს ამ ნაბიჯს. შერცხვა? აი ეს მოდით ყველამ ერთად გამოვრიცხოთ. ასეთი გრძნობა რომ გააჩნდეს არველაძეს, იგი დიდი ხანია სადმე უდაბნოში დაბინავდებოდა. მაგრამ რეალობა ის გახლავთ, რომ ძალიან კაფიოდ უკავშირდება პერიოდი ამ გადაცემის ბრჭყალებში ფაქტის იმასთან, რაც გააჟღერა მოულოდნელად ფინანსთა მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელი როადაცი, იმისმა განცხადებამ, რომ თურმე იგი პატიობს მრავალმილიონიან ვალს ტელეკომპანიებს და წარმოადგინეთო, ითხოვეთ რა, რომ არ მივიღო ბიუჯეტში ფული და მე არ მივიღებ. ესეთი ასეთი არადეკვატური განცხადება ფინანსთა მინისტრისთვის, რომელიც სახელმწიფოს მოსახლეობას დაქირავებული ყავს იმისთვის, რომ სწორედ სახელმწიფო ბიუჯეტს მიხედოს, რომ იქიდან სადმე ერთი თეთრი არ წავიდეს უმიზნოდ. ლაპარაკობს იმაზე, რომ იგი მზად არის თუ რომელიმე კერძო მეწარმე, ამ შემთხვევაში ტელეკომპანიის პატრონი, სთხოვს მას შეღავაც, რომ არ დაფაროს სახელმწიფო ვალი, ჯერ ერთი რატო უნდა აღმოუჩნდეს სახელმწიფოს ვალი კერძო ტელეკომპანიას. აქედან ძალიან მარტივია დასკვნა, რომ რუსთავიც და იმედიც დიდი ალბათობით სარგებლობდნენ საბიუჯეტო სახსრებით ყოველგვარი ლეგალური დოკუმენტაციის გარეშე. როგორც კი ითქვა, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ასეთ ნაბიჯს გადადგამენ და ჩამოაჭრიან პრაქტიკულად ბიუჯეტს მის სარგოს, იქნებიან დასჯილი სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისად. აი მაშინ უცებ გაახსენდა არველაძეს, რომ თურმე ეს ტელეკომპანია არის პატარკაციშვილების ოჯახის. და ის ფარისევლობა, რაც მას სახეზე მუდმივად აჩნია, აღარ არის საკმარისი იმისთვის, რომ ვინმე მოტყუდეს. დიახ, ეს არის ბოროტმოქმედი, რომელმაც იცოდა წარმოშობა იმ ქონების, რომელსაც იძენდა და პრაქტიკულად გააგრძელა გზა დანაშაულებრივი, რომელიც მის წინამორბედ ვინმე кейს გადაადგმევინეს იძულებით, მაგრამ არ ამგონია ვინმეს ეიძულებინა
არველაძე რომ ის ყოფილიყო თქვათ მსხვერპლი რაიმეს ეწოლის და ამიტომ გახდა იმედის ფლობელი. ჩვენ გვახსოვს მის მიერ გაკეთებული გადაცემები, მისი ძირითადი ამოცანა იყო ეცხოვრებინა მთელი საქართველოს მოდელირებულ სინამდვილეში. არ გამოუვიდა, ეხლა ფული შემოაკლდა, მიხვდნენ რომ ბიუჯეტიდან რუსთავიური და პიკი და იმედი ვეღარ დაფინანსდებოდა, საზოგადოებრივ მაუწყებელს დაუწესდებოდა კონტროლი იმ ხარჯებზე და ახლა დაიწყეს უცებ ტელეკომპანიებისგან ხელის დაბანვა. იმავე რეჟიმში მუშაობდა ცხადია ჩვენი ცნობილი რეალ ტივიც. ეხლა რა ხდება? პიკი აღარ უნდათ, რეალ ტივი აღარ უნდათ, იმედი აღარ უნდათ. რა მოხდა? რატომ ამდენი ხნის ნაწამ ნაღვაწი საკუთარი ამ ტელესივრცის დასაპყრობად უცებ ზედმეტი აღმოჩნდა. იმიტომ რომ მათ ხელი აღარ მიუწვდებათ სახელმწიფო ბიუჯეტზე. აი ეს არის დანაშაულებრივი ქმედება, როცა კერძო კომპანიების მიმართ ხდება ასე უსისტემო თანხების გადაცემა და მხოლოდ ნეგატივს საბედნიეროდ ეს პროცესი არ შეიცავს, თუნდაც იმიტომ, რომ ბოლოს და ბოლოს 5 წლიანი ლოდინის შემდეგ და უზარმაზარი თანხების ხარჯვის შემდეგ სხვადასხვა სასამართლო პროცესზე მოხერხდა იმედის დაბრუნება რეალური მფლობელისათვის. ჩემთვის გასაკვირველია ეს ფაქტი, ძალიან სასიხარულოა, მით უმეტეს, როდესაც გავიგე ამ ტელეკომპანიის მფლობელთა გადაწყვეტილება, რომ ტელეკომპანია იმედის მენეჯმენტის სათავეში მოიაზრება თქვენი კოლეგა, ძირფასო ჟურნალისტებო, ამავე დროს ძალიან სერიოზული ეკონომიკური ცოდნისა და გამჭრიახი აზროვნების მქონე ადამიანი, ბატონი რეზო საყევარიშვილი, ეს მე მგონი თქვენც უნდა მოგილოცოთ.